საღამო მშვიდობის დოდონელებო, როგორ ხართ? საკმაოდ გვიანია. უბრალოდ რამდენიმე წუთით შემოგირბინეთ, რომ ცოტა ხალი ვერდე კარგად. თქვენ რა შვებით, როგორ ხართ? რთული ღამე იყო, ძალიან რთული, რაც დღევანდელობაზე აისახა და ვლოგი არ იყო, იმიტომ რომ როგორ ვიმუშავე, არ ვიცი. ასე არა ვარ. მერე მარიკოსთან როგორ მივედი, არც ეგ არ ვიცი. მერე დავურეკე მამაჩემს. ვუთხარი ახლა გამოიარა მარშრუტკა, მერე თვით მივედი. სხვა როდის მოbrunდება, მე ვუთხარი ბაღში გადმოგვაკითხე. მე ჩემო სიცოცხლე. გადმოვიდა და გადმოვღუღდით სახლში. ეგრევე დავიძინე, ანუ მარიკოს ვაჭამე და დავიძინე. იმიტომ რომ სამხარზე აღარ დავტოვე, ადრე მივედი და ეგრევე დავიძინე. იმიტომ რომ შიოდა. კიდე. ვაიმე ხალხო, რა ბოდიალა. რა დამემართა ნეტა იცოდეთ. კი არ გაგიკვირდებათ თქვენ ახლა ჩემგან ეგ. ერთხელ დამემართა კიდე, მაგრამ ძალიან გთხოვთ, ჩემსავით არ მოიქცეთ ხალხო. რას ექიმობანას საკუთარ თავთან ვიმუშავებ. ძალიან გთხოვთ. ესე იგი, მე მთას ყავა რო არ დამილევია, იცით, ეხა კუბას ველოდები უნდა დავალ. ავდექი გოგოებო და გადავწყვიტე, რომ დაბალი მაქვს ეტყობა წნევა თქო გუშინ და დავლიე კოფეინი. ისედაც მაღალი წნევის ფონზე. იქ მერე გავანალიზე, რომ მაღალი იყო, მაგრამ მანამდე ხო არ ვიცოდი. გავხდი ცუდად. ეგეთი კუჭის ტკივილი, მარიამს გეფიცებით მე რომ მქონდა, ცხოვრებაში აი, ანუ არ მქონია ხა. ადამიანი ვარ, ცოცხალ ადამიანს არ რაღაცა გეტკინება მქონია, როგორ არა კუჭის ტკივილი ახლა, რა ვიცი. მაგრამ ასეთი არა, ანუ აი მეთქი ვკვდები. მე რომ მართლა ვკვდები. მერე ანა მოდიოდა ჩემთან, ჩემული შვილი. ვაიმე მე ვუთხარ, დამირეკა რა ხმა აი მე ვუთხარ ომეპრაზოლს ვერ ვპოულობ სახლში. ჩქარა, რადგან მოდიხარ მიყიდე მე ვუთხარ და გუნდი ვკვდები. მოვიდა გოგოებო. ორი დავლი. არ მიშველა, მთელი ღამე ხო ვიხოხე. თაბრსხვევა. ესე იგი, კანკალი, ყველაფერი მქონდა. მიცივდებოდა ტუჩები, ესე იგი, მერე როცა გავიზომე, მერე ცოტა მაღალი იყო. ცოტა გეუბნები ხა ზოგისთვის ძალიან ბევრია 130, ის ზოგისთვის ცოტა რავი გააჩნია რა წნევიან. მოკლედ ერთი სიტყვით მაღალ წნევაზე დავლიე რა კოფეინი. და ესე იგი მთელი ღამე ვიბრძოლე იმასთან, რა ქვია, წნევასთან. თურმე. არ შეიძლება გოგოებო, აი მართლა ხო ორჯერ ორი ოთხია, რომ წნევის გაზომვის გარეშე არ შეიძლება მიეღო წამალი. მეც ხო ვიცი, როგორ შეიძლებოდა დამელია. დღესაც ცუდად ვარ. ანუ დღესაც ვერ გამოვედი. თავის ტკივილის წამალიც ვიყიდე, ომეპრაზოლიც დავლიე. მეძინა, მაგრამ აი ისე გაბრუებული ვარ, ყურები დაგუბებული და მე მიწამები გინდა თუ რა? არაფერი, დედა, სხვა რაღაცაზე ვსაუბრობ, საყვარელო. აი მაგ დროს ხო შეიძლება ხალხო წნევამ ისე აგიწიოთ, რომ თა გარტყას ადამიანს. რაზე ვფიქრობდი? ანუ რატო გადავწყვიტე, რომ ხშირად მაინც დაბალი მაქვს და არავის დაბალი იქნება. აი როცა გგონია, ხო, ზუსტად მაშინ შეიძლება არ იყოს. მეც არ მაღალი წნევები არ მახასიათებს, მაგრამ მქონია კაცო ცხოვრებაში შემთხვევა, რამდენჯერმე მქონდა. სხვათა შორის ამას წინათაც მქონდა და გამიკვირდა, იმიტომ მე კაცო მაღალი რატო, ანუ არა არ ვარ ხოლმე რა მიდრეკილი მაღალი წნევებისკენ. თან ვაბრალებ რას გოგოებო, იცი, ძალიან ბევრი მლაშე, ბევრი კი არა, ძალიან მლაშე საკვები მივიღე დღის მანძილზე. არ ვიცი, ძალიან მთხოვდა ორგანიზმი მარილს და ვიყარე და ვიყარე, ვიყარე და ვიყარე, ანუ ბოლოს გავაანალიზე, რომ ისეთი მლაშე იყო, რომ ძლივს მივირთვი. ასე რომ მადლობთ გადაუჩიე. ხო და მოკლედ დღეს მაგიტო არ იყო ვლოგი, რომ თქვენი მონამორჩილი სიკვდილის ეპიზოდი. ჭორიწ. დიდი მადლობა რომ იყურებთ ხალხო. ყველას დიდი მადლობა. აი მე ნუნები ისე სწრაფად მეზრდება ხალხო, აი არ ვიცი. ელვისი სწრაფად. სხვათა შორის ჩემმა მასტერმა მითხრა, რომ ის არისო. აი ხო არისო აკეთებენ აპარატით, აკეთებენ სრულად მაკრატლით და აპარატს არ იყენებენ და ასე შემდეგ. ნელ-ნელაო, რამდენიმე გაკეთებაშიო ნუნები დაიწყებსო იმას, იმით რო აკეთებენ. შემცირებას ანუ. ეს ჭარბად აღარ მექნება. იაპონში მისდიება ისე. ჰაი ხალხო. ესეც მაგ ბეჭდები. რისთვის ამან შემოვსრულე? დაუშვათ სოფელში რო ჩიშკდით მიწას, გასაგებია იქა კარტოფილი მოკათ, იქა კომბოსტო, იქა ისა, იქა ესა, იქათ კაცი, იქათ ყუცი. თბილისში დგას სულ ორი ხე, ხათრით. იქაც რა ვიცი, შეიძლება მოგლიჯო და კორპუსი ჩადგა, ვერ გეტყვით. რას ჩიჩქნით, გაფიცებთ მამიდაშვილებს. გუშინ წამოვკარე ვიღაც კაცს ფეხი. ტირიფის ქვეშ იყო ჩამალული და რაღაცა ჩიჩქნის. რა ისიც? მე ვუთხარი ბატონო, რა დღე ვიფიქრე წაქცეულე, მაგრამ მე ვინ რას გამომაპარებს? ხო. ხო და არაო რაღაც დამივარდა. კარგი მე ვუთხარი. რას ეძებთ ხოლმე? შემთხვევით ნარკოტიკ ხომ არ? კარგით რა ხალხო რა. ხვალა ხო მეტეორზე მივდივარ უნდა ავიშვენო ბაითი. თქვენ აი ისევ დარბი ხართ აბა კრაკადილი ვიყიდო და დადიხართ დადებილებულები. არ ვიცი რა ისეთი სახლში დადიხართ რომ მირიგით არაფერი გამიქია. არც მინახავს, აღარც მინდა ვნახო. ზოგი წინ მიდიოდა, ზოგი უკან უკან. ჯერა ვიფიქრე, შე რამე სპორტია? დავგუგლე. გუგლი ხო იცით რა არის? ჩაწერ რაღაცას და გიგდებს რა. რამე სპორტია. მერე მე რო ვერ გავიგი ეგრევე სრაზუ კალასთან, კალა ხო იცით ვინ არის ახლა მე გადავრეკე რო ძმაო კალა მე ვუთხარი. რაღაცა სპორტი ხო არ არის ესა? ხო ხედავთ ხალხო? შიო, კაცებად ახართ უკვე წოდებულებთო, რომ კაცებიც აღარ ახართ, რაღაცა ხართ, მოვლენა. ძალიან გთხოვთ რა, ნუ ჩაალპეთ ეს პატარა თაობაც რა. ვინმეს რამე რომ მოუნდება, ხო კაი ყლაშანი გაადენინეთ და უთხარით. ხედავ მე რას ვგავარ, შენც გინდა ასეთი იყო. ის კი არა, მოდი ძმაო, მოდი. არ ვიცი რა გეშველებათ. ახლა თქვენ აღარაფერი გეშველებათ, მაგრამ ძალიან გთხოვთ, ნუ ღუპავთ პატარა თაობას რა. ნუ ღუპავთ, თორე ეგრევე ხო ხახა უნდა ამოგაძროთ უნარქოზოდ, ხო? ძალიან გთხოვთ რა, დაანებეთ ამ ტირიფებს თქვენ, კაი მამიდაშვილებო, თავი ვენახებს იმას, ამას და ერთხელაც წამოკრავთ ფეხს და მე ისეთი წონის ადამიანი ვარ. ეს ους გაგაფრთხობინებთ, ხო? ესეც მაგ. ყველაფერი მაგ..